ეთერში ჩვენი გადაცემის შემდეგი სტუმარი არის ქართული მარშის ლიდერი სანდრო ბრეგაძე. მოგესალმებით ბატონო სანდრო, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. მოდით პირდაპირ გითხავთ, არის ქართული მარში ოცნების პროექტი? მეც პირდაპირ გეტყვით, რომ არა და არანაირად. უბრალოდ შემიძლია ვთქვა, რომ ქართული მარში არავის პროექტი არ არის და სიმართლე გითხრათ, ჩვენი პოლიტიკური ოპონენტების მხრიდან ამ ბრალდებებით, რომ ხან ოცნების პროექტი ვარ, ხან რუსეთის პროექტი ვარ, ხან ჩინეთის პროექტი ვარ, სიმართლე გითხრათ უკვე დავიღალე, რადგანაც ძნელი არის ადამიანმა ამტკიცო, რომ არა ხარ ვეშაპი, როდესაც ხარ ადამიანი. დაახლოებით ასე გამოდის, ეთყობა ამ ადამიანებს, აი თუნდაც ბატონ გიგის, რომელიც ჩემი სკოლელი არის და საკმაოდ დიდი ხნის ნაცნობი არის, ეთყობა ვერ წარმოუდგენია, რომ შეიძლება პოლიტიკურ ცივცეში არსებობდეს პოლიტიკური გუნდი, პოლიტიკური ჯგუფი, რომელიც აბსოლუტურად დამოუკიდებელი არის და არ იმართება არც რომელიმე უცხო ქვეყნიდან და არ იმართება ესე რომ თქვა, გიგი უგულავა, რაღაც სკოლელიაო ისე სენტიმენტალურად გაიხსენეთ? გეწყინათ? მეწყინა, დიახ, მეწყინა, იმიტომ რომ საერთოდ საწყენი არის ხოლმე, როდესაც ადამიანები და მით უმეტეს ადამიანები, რომლებიც გიცნობენ და ძალიან კარგად იციან ვინ ხარ, ესე დაუსაბუთებელ ბრალდებებს გიყენებენ. თუმცა, იცით რაში არის საქმე? აი გამოშვიოს ხოლმე ხშირად ჩვენს მიმართ ბრალდება ჰომოფობიასთან დაკავშირებით, ხომ? მე თავად ტერმინი ჰომოფობია სიმართლე გითხრათ ნაკლებად მესმის, იმიტომ რომ ძალიან ძნელი აღსაქმელი არის თუ რას ნიშნავს ეს. ეს ნიშნავს შიშს პირდაპირ ვთქვათ, შიშს განსხვავებული ორიენტაციის ადამიანების მიმართ, ხომ? აი პოპულარულ ენაზე რომ ავხსნათ. ჩვენ არანაირი შიში არ აქვს ამ ადამიანების მიმართ და ჩვენ არანაირი სიძულვილი არ აქვს და არავის მუკვდინებას და მით უმეტეს არავის დასახიჩრებას არასოდეს არ ვითხოვთ. ჩვენი პოლიტიკაში მოსვლის მიზანი არის ის, რომ ივანიშვილი დაამარცხოთ? ჩვენი პოლიტიკაში მოსვლის მიზანი არის, რომ სისტემა შევცვალოთ. ბიძინა ივანიშვილი დაამარცხოთ, გაისტუმროთ სისტემასთან ერთად, რა თქმა უნდა, შეიცვლება ქართული ოცნების ხელისუფლებაც. რა თქმა უნდა, ის სისტემა, რომელიც დღეს ჩვენს ქვეყანაში არის დაფუძნებული, ეს არ არის სისტემა, რომელიც საქართველოს მიიყვანს ტაძრამდე, შეიძლება ასე ითქვას. ეს სისტემა პირიქით დიდი ალბათობით საქართველოს გადაჭიხავს უბსკულში. ბიძინა ივანიშვილის სისტემაზე საუბრობთ. რა თქმა უნდა, ის გახლავთ ხომ ქართული ოცნების პარტიის ხელმძღვანელი ხომ? აქ თლიანად მე გუნდურ პასუხისმგებლობას და სისტემის პასუხისმგებლობას, აქ იცით რა არის? მე არ მაქვს ესეთი რაღაცა ერთი პიროვნების მიმართ რაღაცა სიძულვილი. სხვადასხვა არც ჩვენი პოლიტიკური ოპონენტების მიმართ, აი არც გიგი უგულავასადმი არ მაქვს სიძულვილი. გიგი უგულავასადმი შეიძლება მქონდეს განსხვავებული პოლიტიკური აზრი, მაგრამ ეს სიძულვილი არავის მიმართ არ მაქვს და არ მაქვს რა თქმა უნდა ეს სიძულვილი არც ივანიშვილის მიმართ. მე უფრო მეცაც გეტყვით. სიძულვილი ჩვენს მიმართ არის, აი როჯერ სკრუტონი, ცნობილი კონსერვატორი ფილოსოფოსი, ნათლად აღწერს ოიკოფობიას მოვლენას, რომელიც არის, აი ჰომოფობიაზე ხო ვსაუბრობთ, ეს ოიკოფობია არის ყველაფერი მშობლიური უარყოფა, შიში და ერთგვარი ქსენოფილიის დანერგვა მიმდინარეობს ახლა ჩვენს ქვეყანაში. ინერგება ქსენოფილია, ანუ ქსენოფილია რაც ნიშნავს უცხოური კულტურის აღმატებულ ხარისხში აყვანას და საკუთარი კულტურული მემკვიდრეობის და საკუთარი მენტალიტეტის განადგურებას და ჩვენ ეს უნდა შევაჩეროთ ყველაფერი. არავინ არ მძულს ისე ამბობთ, რომ თითქოს არასდროს არ გამოგიხატავთ სიძულვილი არავის მისამართთ არა და არქივში ძალიან ბევრი განცხადება მოიძებნება თქვენი მხრიდან ძალადოვრით და სიძულვილის გამომხატველი. აი ძალიან ბევრი. ისე ამბობთ ახლა რომ არავინ არ მძულსა, რომ თითქოს მარტივად უნდა დაიჯეროს ეს ეჭვი არ მეპარება თქვენს კომპეტენციაში და მაღალ კომპეტენტურ. არა, მე ფაქტებს გეუბნებით უბრალოდ. მე გეტყვით, რომ არავის მიმართ ძალადობისადმი მოწოდებასაც ვერ ნახავთ ვერცეთ ჩემ გამოსვლაში და უფრო მეცაც გეტყვით. ვერ დავინახავთ ძალადობრив თქვენს გამოსვლაში. ერთ ძალადობრив მოწოდებასაც კი ვერ ნახავთ ჩემს ვერცეთ გამოსვლაში. რაც შეეხება მამათმავლობის პროპაგანდას, მე დღესაც ვამბობ, რომ მამათმავლობის პროპაგანდა არ უნდა არსებობდეს. დაგავიწყდეთ რა აქციებს მართავთ. ძალადობა არის. ქართულმა მარშმა აქციებზე არაერთხელ დაწვა ლოგობოტა დროშა, ჯორჯ სოროსის ფიტული. ცოცხალი ქათმები ესროლეს რუსთავიორის შენობას. სიტყვიერი და ფიზიკური შეურაცხყოფა მიაყენეს რუსთავიორის ჟურნალისტებს. აქციები კინოთეატრებთან, როდესაც ფილმის პრემიერა მიმდინარეობდა, ღია მუქარა ნინო ლომჯარიას. აბა ეს ფაქტები რა არის, ბატონ სანდრო? ღია მუქარა, მოდით ბოლოდან დავიწყოთ. ღია მუქარა, ეხლა ის რომ ნინო ლომჯარი არის ტენდენციური და ნინო ლომჯარი არის სირცხვილი სახალხო დამცველის აპარატის და საერთოდ სახალხო დამცველის ინსტიტუტის, ამას სანდრო ბრეგაძე კი არ ამბობს ამას. ჩაატაროთ სოციოლოგიური კვლევა და საქართველოს მოსახლეობის 90% გეტყვით, რომ
ნინო ლუმჯარია არ უნდა იკავებდეს სახალხო დამცველის პოსტს და ეხლა ეს თუ სიძულვილის შემცველი განცხადება არის კი ბატონო მაშინ ლუმჯარიას გვარც საერთოდ აღარ ვახსენებ ცხოვრებაში და სხვა გვარებს ვახსენებ ეხლა რაც შეეხება ფაქტები ბატონ LGBT დროშის დაწვას განსხვავებული ადამიანების მიმართ აგრესია რომელიც თქვენ გაქვთ თუნდაც დიახ მარტო აი გურამ კაშიასთან დაკავშირებით ხო რაც ხდებოდა მაშინ ერთი ადამიანიც კი არ არსებობს ისტორიაში რომელიც განსხვავებული ორიენტაციის ადამიანი რომელიც ჩვენგან დაშავებული იყოს კი არა თმის ღერით ჩამოვარდნოდეს ჩვენ თუ სიტყვიერად ჩვენს პოზიციას გამოვხატავთ ეს სხვა არის ჩვენ ვერ ვძვით არა განსხვავებული ორიენტაციის ადამიანებს არამედ ვერ ვძვით მოვლენას 17 მაისს არავინ არ დაშავდა რუსთავიორთან აქციებს რომ მართავდით ჟურნალისტები არ დაშავდნენ არ მიაყენეს მას როგორც სიტყვიერი ასე არა რუსთავიორთან როდესაც მართავდით ასევე აქციებს 17 მაისს თქვენ თვითონ ახსენეთ ახლა დიახ 17 მაისს არ ხდებოდა იქ ძალადობრივი მოქმედებები 17 მაისს მოხდა პროვოცირება მოხდა ადამიანების საკმაოდ დიდი ჯგუფის, რომელიც იყვნენ პატრიოტული, ეროვნული, ქრისტიანული მოტივებით გამოსულები ქუჩაში და რომლებსაც აბსოლუტური უფლება ჰქონდა რომ თავის პოზიცია დაეფიქსირებია და ეხლა მე ერთ რამეს გეტყვით. როდესაც სოფლიოს ნებისმიერ ქვეყანაში, ევროპულ ქვეყანაში, თქვათ მემარჯვენეების აქცია მიმდინარეობს. აი იქ მემარცხენე რომ მივიდეს და ამ ადამიანებს რომ დაუწყოს გაღიზიანება და პროვოცირება, დარწმუნებული ვიყავით რომ იქ რაღაც გარკვეული აგრესია წარმოიშვება. ამიტომ ჩვენ უნდა ვერიდოთ ხოლმე ესეთ რაღაცებს და ეხლა ეს ადამიანები მუდმივად არიან ადამიანების პროვოცირებაზე. იცით ეხლა ეკლესიასთან როდესაც ადამიანი დადგება და უხამს ჟესტს აჩვენებს მორწმუნე ადამიანს, მაშინ ის იმასაც უნდა ელოდოს რომ მისგან რა თქმა უნდა რაღაც გარკვეული რეაქცია იქნება. ამიტომ იმ ადამიანმა არ უნდა გააკეთოს ეს. კარგით, ბატონ სანდრო, მოდი ეს ეთერი არ დავუთმოთ იმის წარმოჩინებას, რომ თქვენ ხართ გამოირჩევით ჰომოფობიური, ქსენოფობიური და ძალადობრივი განცხადებებით. ეს საზოგადოებამ ძალიან კარგად იცით. მოდი ეხლა ის მომიყევით, ვინ გიხდით ამაში ფულს? აი ეს მითხარით ეხლა. ეხლა ფულს არავინ არ გვიხდის. იმიტომ რომ ჯერ ერთი ფული ჩვენ დიდი თანხები არ გვჭირდება რა თქმა უნდა იმ ხელა თანხა რაც ქართულ ოცნებას დაჭირდება არჩევნებში ან ნაციონალურ მოძრაობას ან ევროპულ საქართველოს დაჭირდება ან ლელოს დაჭირდება რა თქმა უნდა იმდენი თანხა ჩვენ არ გვჭირდება და არც გვაქვს იმიტომ რომ ჩვენ არასოდეს ბიუჯეტი არ გაგვიძარცვია მიუხედავად იმისა რომ მომღლის თანამდებობებზე მუშაობდი არასოდეს არაფერი სახში არ წაგვიღია და რაც შეეხება ფულს ვინ გიხდით იმაში რომ პოლიტიკაში იყოთ მე თვითონ უხდით ჩემ თავს რითი სად მუშაობთ? ამჟამად არ სადო, ეხლა ხო შეიძლება ბოლომდე დავამთავრო. მე თვითონ უხდით ჩემ თავს, ჩემი მეგობრების, ოჯახის წევრების მეშვეობით. ეს ყველაფერი რა თქმა უნდა არის მიზერული თანხები, ეს არის ოფისის ქირაობა, რომელიც ჯდება 500 ლარი, ეს არის რაღაცა ტელეფონის ფული და საწვავის ფული. ჩვენ არც სატელევიზიო რეკლამა გვაქვს, არც თქვათ ხალხს და იმას კარტოფილს არ ვხიდულობთ ამორჩევლისთვის რომ არჩევნების დროს მიუტანო და ხმა მოგწეს ამის გულისთვის და არც ამის საშუალება არ აქვს. ამიტომ ბატონ სანდრო თქვენ ისეთ აქციებს აორგანიზებთ ხოლმე რომ ერთი შეხედვით არ ჩანს ეს რომ ამისთვის მიზერული თანხები დაიხარჯა. ჩანს რომ პირიქით ჩანს რომ ძალიან კარგი ფულია ჩადებული მოკლედ ესეთი ძალადობრივი აქციების დაორგანიზებაში. აბსოლუტურად კარგი კითხვა და ამისთვის ძალიან დიდი მადლობა ამ კითხვისთვის. რა თქმა უნდა იმ პოლიტიკური პარტიებისთვის რომლებიც უკანონო ფულზეც ხედან ეს ნაციონალები ევროპული საქართველოს იგივე აგერ ოცნებასთან დაკავშირებითაც ისეთი ამბები არის ეგერ თქვენს ეთერში იყო გუშინ თმები რომ ქონოდა ყალზე დამიდგებოდა ხომ ანუ ამ ადამიანებს ვერ წარმოუდგენიათ რომ ადამიანები შეიძლება აქციაზე მოვიდნენ აბსოლუტურად უფულოდ თქვენ როგორ ფიქრობთ ადამიანები რომლებიც გამოდიან თავიანთი ეკლესიის დასაცავად 17 მაისს თქვენ რა გონიათ და წარმოგიდგენიათ რომ ამ ადამიანებს ვინმე ფულს უხდის ეს ხომ ამ ადამიანების შეურაცხყოფა არის ის ადამიანები სანდრო ბრეგაძის გულისთვის კი არ მოდიან იქ მიტინგზე ან ლევან ვასაძის გულისთვის კი არ მოდიან იმ მიტინგზე ისინი მოდიან იმ პრინციპების გულისთვის იმ ტრადიციონალიზმის გულისთვის იმ ეროვნული იდენტობის გულისთვის რომელიც მათ ქართულ მარშში ხო არის რუსული ფული რა? არ არის რუსული ფული, რომ ძალიან გაგიკვირდათ. ძალიან გაგიკვირდათ. ეს მე უჩივლია. პრივაკომის ფონდის ხელმძღვანელი არ დგას თქვენს ფონდით ლევან ვასაძე, რომლის შემოსავლებით აბსოლუტურად გამორიცხულია ბატონ დიმიტრი ლორთქიფანიძესთან, რომელთანაც გაერთიანებული ოპოზიციის პერიოდიდან მე მაკავშირებს ძალიან თბილი ურთიერთობა, მას არანაირი კავშირი არ აქვს ქართულ მარშთან.
შეგიძლიათ მასაც კითხოთ ამის თაობაზე. ყველა აქციაზე თქვენს გვერდით დგას ბატონ სანდრო და აქციაზე ჩვენთან ტრისტან წითელაშვილიც მოსულა თავის დროზე და კი, ისიც გამოირჩევა პრორუსული განწყობებით. ბატონ ზარკვიციანის ყოფილა პატრიოტთა ალიანსის ხელმძღვანელი და საკმაოდ ბევრი ადამიანი. თქვენს გვერდით ყოველთვის ისინი დგანან, ვისაც ძალიან დადებითი დამოკიდებულება აქვს ზოგადად რუსეთის მიმართ. ეს არ არის ახლა სიახლე. მე არ მაქვს ესეთი დამოკიდებულება რუსეთის მიმართ და მე ვარ ადამიანი, რომელიც აი მაშინ როდესაც გიგა ბოკერია წითელ არმიასთან, რუსულ არმიასთან ერთად ავტომატს გვესრო და მე ვიდექი კანონიერი ხელისუფლების დამცველთა რიგებში. ზვიად გამსახურდეს გვერდით ვიდექი და რუსებმა დაგვამხეს ჩვენ. რუსებმა დაგვამხეს. რუსები მდევნიდნენ მე და რუსებმა მოკლეს ჩემი პრეზიდენტი ზვიად გამსახურდია. და როდესაც ამაზე ვინმე საუბრობს, ხა თქვენ დიდი სიმპათიით გიყურებ და თქვენზე არ გაბრაზდები, მაგრამ ეს ძალიან დიდი შეურაცხყოფაა ჩემთვის. ეს იცით რა არის? ეს არის ჩემი მთელი წარსული ბრძოლის, აი ზვიად გამსახურდიასა ჯარისკაცად ყოფნაზე ლაფის მისხმა. მე ერთ რუს პოლიტიკოსთანაც კი არანაირი კავშირი არ მქონია. სატელეფონო საუბარიც კი არ მქონია, არასოდეს არავისთან და მით უმეტეს დაფინანსება. რა დაფინანსება? მე გეტყვით, მე მყავს ადამიანები სანათესოებში, რომლებიც არიან საკმაოდ ძლიერი ბიზნესმენი, სხვა შორის გამოაქვეყნეს კიდევაც ამის თაობაზე მონაცემები. მე მყავს მეგობრები, რომლებიც არიან შეძლებული ადამიანები არიან, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ ჩვენში ისინი მილიონებს და მილიარდებს დებენ. ეს არის ელემენტარული მიზერული თანხები, რომ აი რაღაცა 500 ლარიანი ოფისი ვიქირაოთ და ადამიანები, რომლებმაც წლების განმავლობაში ეს ქვეყანა ძერ კიდევ შევარნაძის დროიდან ძარცვეს და ჩემი და თქვენი ოჯახის ფული წაიღეს და ამაზე აშენეს რუსული ნარატივის გატარება არ არის, როდესაც ეუბნებით საზოგადოებას და ესაუბრებით აი რელიგიურ ნაწილში უმცირესობებზე, აწვდით ინფორმაციას, რომ დასავლეთი არის ძალიან ცუდი, რომ ლგბტ თემს ასე ღიად გმობთ. ეს არ არის რუსული ნარატივი, ბატონ სანდრო. ჩვენ არ ვამბობთ, რომ დასავლეთი არის ძალიან ცუდი. ამის მეორე მე არ უარყოფ, რომ მას შემდგომ რაც ოღონდ მანამდე არა, მას შემდგომ რაც რუსეთი გადადგამს, თუ ოდესმე გადადგამს ნაბიჯებს ჩვენი ტერიტორიული მთლიანობის ანუ ამ საოკუპაციო ჯარის გაყვანასთან დაკავშირებით და ეს უნდა გავიდეს, ამის შემდგომ რა თქმა უნდა რუსეთთან უნდა იყოს მოლაპარაკებები და ამას ახლა არავინ არ უარყოფს. მაგრამ რაც შეეხება იმას, რომ აქ არიან, იცით რა არის, გაერთიანებულ ოპოზიციაში არიან პოლიტიკოსები, რომლებსაც სხვა შორის თქვენს ეთერში ინგა გრიგოლიამ ვერ ათქმევინა, რომ რუსეთი არის ოკუპანტიო. ვერ ათქმევინა და მე ხმამაღლა ვიძახი, რომ რუსეთი არის ოკუპანტი. არა, აი ამიტომ ამბობ და იმათ კაციშვილი არ უსვამს კითხვას, რუსულ ფულზე ხო არ ზიხარო? არიან ადამიანები, რომლებიც პუტინს ხვდებოდნენ და მე პუტინს კი არა. სხვა რაღაცას გეკითხებით. ბატონ სანდრო, სხვა პარტიებთან რომ ექნება შეკითხვების სხვა პარტიის. არა, ამით მე ვაქარწყლებ ამ იმას. გადაცემს რითი აქარწყლებ? სხვისი მაგალითით აქარწყლებ საკუთარ ვერსიას და დიახ. და იცით რითი ვაქარწყლებ? რომ მე პირობას ვდებ მთელი საქართველოს წინაშე. თუ ერთ ფაქტს მაინც მომიტანენ, რომ ჩვენ ოდესმე ერთი რუსული რუბლი აგვიღია ვინმესგან, მე არათუ პოლიტიკიდან წავალ, არამედ ქვეყნიდანაც კი წავალ. და საერთოდ უარს ვიტყვი ყველაფერზე და ჩემი შთამომავლობა იქნება შეჩვენებული. ამის გამო იმიტომ რომ მე არ მიმაჩნია მიზანშეწონილად სანამ ჩვენი ტერიტორიული მთლიანობა არის დარღვეული. დიმიტრი თქვენს გვერდით, ლევან ვასაძე თქვენს გვერდით არ არის იმის დასტური, რომ შეიძლება აქ რუსული კავშირები იყოს. თქვენს გვერდით არიან ყოველთვის ისეთი ადამიანები, რომლებიც ყველა აქციაზე არიან. თქვენთან ერთად ბატონ სანდრო ეხა. მე ბატონ ლევანს შეხებია ეს აქცია ბატონ სანდრო და ძალიან ბევრჯერ მინახავს იქ ლევან ვასაძეს და დიმიტრი ლოტკიფანიძეს. ლევან ვასაძეს მე ძალიან დიდ პატივს ვცემ და მე ბატონ ლევანი თვითონ ილაპარაკებს რა თქმა უნდა თავის თავზე, მაგრამ მე შემიძლია დარწმუნებით გითხრათ, რომ ლევან ვასაძე არ ზის რუსულ ფულზე და არ არის რუსეთის ინტერესების გამტარებელი. აი მე შემიძლია ლევან ვასაძის მაგივრად თავი დავდო ამაზე. არც დიმიტრი მიუხედავად იმისა, რომ ეს შეთანხმებული არ არის ლევან ვასაძესთან და ძალიან დიდი ხანია ლევან ლოტკიფანიძე ბატონ სანდრო თუ ლოტკიფანიძეზე თავს ვერდათ. აი ბატონ დიმიტრი ლოტკიფანიძე მოიწვიეთ ეთერში და დაუსვით კითხვები. აი თუნდაც იმასთან დაკავშირებით. არა, თქვენი პოზიცია მაინტერესებს. დიმიტრი ლოტკიფანიძეს არ აქვს არანაირი კავშირი ქართულ მარშთან. თუმცა მე რა თქმა უნდა ძალიან ბევრ პოლიტიკოსთან მაქვს ძალიან თბილი და კარგი ურთიერთობა. ძალიან ბევრთან. ქართული ოცნების წარმომადგენლებთანაც, ოპოზიციის წარმომადგენლებთანაც, იმიტომ რომ ჩვენ 20 წელია პოლიტიკაში ერთად ვართ და რა თქმა უნდა თქვენ როგორც ჟურნალისტებს გაქვთ ერთმანეთთან კომუნიკაცია ხომ წლების განმავლობაში. ჩვენს გვიწევს ეს მე და გიგი უგულავთ თქვენ თუ არ ნახეთ შევხვდით გამოსასვლელში ერთმანეთს, მაგრამ მუშტები არ დაგვირწყია ერთმანეთისთვის, ხომ? იმიტომ რომ
ჩვენ გარკვეული ის გვაქვს ხო პრინციპები, რომელსაც ჩვენ არ გადავდივართ, რაღაც ეთიკური ნორმები, რომელსაც ჩვენს მიმართ ხშირად არღვევენ, მაგრამ ღმერთმა შეუნდოთ ამ ადამიანებს, რომ არღვევენ. ჩვენი იდეოლოგია, მე მინდა ვთქვა, ეს არის ევროპული ნაციონალიზმი. აი, მე მახსენდება, როდესაც რამე ევროპულთან ახლოს არის ბატონო სანდრო თქვენი იდეოლოგია, აი მითხარით რა არის მაგალითად ევროპული იდეოლოგიასთან ახლოს. ფრანგული ნაციონალური ფრონტის ეროვნული ფრონტის ლიდერი, როდესაც მოდიოდა ხელისუფლებაში, აი ეს კაცი შეჭმული ყავდა ზუსტად ესე, რომ აბა რუსეთის ფულია, ინდოეთის ფულია, ჩვენ ვართ ჟან-მარი ლეპენის, მარი ლეპენის, სებასტიან კურცის ავსტრიის კანცლერის, ორბანის უნგრეთის ხელმძღვანელის და ყველაზე მეც გეტყვით, ჩვენ ვართ დონალდ ტრამპის ბევრი იდეის გამტარებელი საქართველოში. ბევრი ადამიანისთვის დონალდ ტრამპი ჰომოფობიც არის, ქსენოფობიც არის და კი ხედავთ რა ხდება ამერიკაში. მაგრამ დღეს ჩვენ პირადად მე თავიდან ბოლომდე მხარს უჭერ ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტს. ეს პრორუსულობაა. ძალიან ცოტა დრო გრჩება. თუ ჩვენ გავყვებით იმ თემას, რომ ტრამპი რუსების აგენტია. ბატონო სანდრო, რაზეც დავიწყეთ საუბარი, იმით დავასრულოთ თუ შეიძლება. მე მაინტერესებს აი ფულით, რომელსაც მეგობრები გაძლევენ თურმე და რომელიც ძალიან ცოტაა. რამდენად მოახერხებთ, რომ პარლამენტში შეხვიდეთ? საკმაოდ ფინანსური რესურსები არის საჭირო იმისთვის, რომ პარლამენტში მოხვდეთ და ვინ შევა სანდრო ბრეგაძესთან ერთად. და ასევე მაინტერესებს თქვენ თვით, რომ პარლამენტის მოქმედ ორ დეპუტატთან გაქვთ ასევე კონსულტაცია, ვინც შეიძლება იყოს ქართული მარშის რიგებში. აი პოლიტიკურ ჭრილში ვინ არიან ესენი თუ შეგეძლოთ რომ დაგვისახელოთ? არა, ამას მეწე ვერ და იმიტომ რომ პროცესი არის და ხა იმ ადამიანებთან ვინ არიან დამოუკიდებელი დეპუტატები, ის მინიშნება მაინც დამოუკიდებელი დეპუტატები. და რაც შეეხება უფულობას, რა თქმა უნდა, უფულობა ძალიან ცუდი რამ არის, არა მარტო პოლიტიკაში, არამედ ყოფა ცხოვრებაშიც კი, მაგრამ ვერაფერს ვერ ვიზამ ჩვენ, იმიტომ რომ ჩვენ უცხოეთიდან ფულს არ ავიღებთ, ჩვენ ხელისუფლებიდან ფულს არ ავიღებთ. აქედან გამომდინარე მოგვიწევს ამ წირი რესურსი, მაგრამ ჩვენ გვაქვს ძალიან დიდი ძალა. ძალა გვაქვს, რომ ქართული მარში, ქართულ პოლიტიკურ სპექტრში, რომელიც ძირითადად არის ლიბერალური პოლიტიკური სპექტრი, არის ერთადერთი ძალა, რომელიც არის კონსერვატორული, ტრადიციონალისტური იდეოლოგიის მატარებელი, რომელიც არის ილია ჭავჭავაძის, მერაბ კოსტაუას და ზვიად გამსახურდას გზის გამგზელებელი და ჩვენი თავარი სლოგანი არის ჩვენი თავი ჩვენამდე გვეყუდნეს. ილიას სიტყვები და აქ ვიღაცები გამოდიან ხოლმე და ილია ლიბერალი იყო, ილია ლიბერალი კი არ იყო. ილია იყო კონსერვატორი, რომლის თავარი პრინციპიც იყო მამული ენა სარწმუნოება. აი სწორედ ეს პრინციპები არის ჩვენი პრინციპები, რომლითაც ჩვენ წავალთ არჩევნებზე და დიდი იმედი გვაქვს, რომ მივიღებთ იმ ხარდაჭერას, რომელ ხარდაჭერასაც ჩვენ ვიმსახურებთ. კარგით, ბატონ სანდრო, ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის და ბოლოს მაინც ალბათ რაც შესავალში ვახსენე, სწორედ საზოგადოების ძალიან ბევრ დიდ ნაწილს აქვს ეჭვი ყოველ შემთხვევაში მასთან დაკავშირებით, რომ თქვენ ხართ ქართული ოცნების პროექტი, ქართული მარში, რომელსაც სახელმწიფო გუნდი წინა საარჩევნო პერიოდში გამოიყენებს სწორედ იმისთვის, რომ აი დასავლეთზე განხორციელდეს თქვენი მხრიდან ზეწოლა, თქვენი ორგანიზაციის ისეთი ძალადობრივი განცხადებებით, ჰომოფობიური განცხადებებით, რომლითაც ირჩევით ყოველ შემთხვევაში და რომლითაც გაგვეცაინებს. ბაბუმა მასწავლიდა რომ ეჭვი არის ძალიან ცუდი რამ და ეჭვი ჩვენ არ უნდა ვიცხოვროთ. რეალობით უნდა ვიცხოვროთ და ჩვენ დაგარწმუნებთ ყველას. ეს ეჭვებია თუ არა, ეს უკვე მაყურებელმა გადაწყვიტოს. ნამდვილი ქართული ძალა. კარგით, ბატონ სანდრო, ეჭვებია თუ არა, ეს მოდით მაყურებელმა გადაწყვიტოს. ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. ჩვენ ვუსმენდით ქართული მარშის ერთ-ერთ ლიდერს სანდრო ბრეგაძეს, დღის ამბები 4 საათზე ამით დასრულებულია.